NATO-სა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელის თამარ წულეისკირის განცხადებით, ცენტრის მნიშვნელოვან სამიზნე აუდიტორიას ეთნიკური უმცირესობები წარმოადგენენ. შესაბამისად, ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს გაწევრიანების მნიშვნელობაზე რეგიონებში მედიასთან აქტიური თანამშრომლობა მიმდინარეობს. როგორც წულეისკირი აცხადებს, გასულ წელს ეთნიკური უმცირესობებისთვის 150-მდე საინფორმაციო და საგანმანათლებლო ხასიათის მედია პროდუქტი შეიქმნა. მიმდინარე წელს კი დაგეგმილია საგანმანათლებლო ტურები, რომლის ფარგლებში ახალგაზრდებს და პედაგოგებს საშუალება ექნებათ დედაქალაქის სხვადასხვა სტრუქტურაში შეხვედრები გამართონ და ნატოსა და ევროკავშირის შესახებ ცოდნა გაიღრმავონ. ასევე მოგახსენებათ, რომ ჩვენი ცენტრის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამიზნე აუდიტორია გახლავთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები. ამ რეგიონებში ჩვენ განსაკუთრებული ინტენსივობით მუშაობთ, თანამშრომლობთ ტრადიციულ მედიასთან სამ რეგიონში და მხოლოდ გასული წლის ფარგლებში დამზადდა 150-მდე საინფორმაციო და საგანმანათლებლო შინაარსის მქონე მედია პროდუქტი, მაგრამ ამასთანავე გვინდა, როგორც უკვე აღნიშნე, შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ თანამშრომლობის და უკვე ხელი შეუწყოთ საგანმანათლებლო ტურებს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისათვის. კერძოდ, დაგეგმილია 6-მდე ტური სამივე რეგიონიდან, რომლის ფარგლებშიც, როგორც ახალგაზრდებს, ისევე პედაგოგებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ მიიღონ მათში მონაწილეობა, ჩამოვიდნენ დედაქალაქში, შეხვედრები გამართონ სხვადასხვა სტრუქტურებში, რათა იმისათვის უკვე საკუთარი თვალებით ნახონ და გაიცნონ, თუ როგორ მუშაობს, როგორც სამთავრობო სტრუქტურები, ისე დიპლომატიური კორპუსი.